Gelati Sasulieru Akademiisa da Seminariis, Momgheral Mgalobelta Ansambli, Iadgari Folkloris Erovnuli Festivalis laureati da Okros Medalosani gaxda. Musikaluri sagamo utsmindesisa da Unetaresis, sruliet Sakartvelos Katolikos Patriarkis, Mtsxeta Tbilisis Mtavarepiskoposis da Bijwintisa da Tsxumabkhazetis Mitropolitis, Ilia Meoris Aghsaqdrabidan 45 da Dabadebidan 90 წლის საიუბილეო თარიღებს მიეძღვნა. აღსანიშნავია, რომ ფოლკლორის ეროვნული ფესტივალი 2022 წლის გაზაფხულიდან ტარდება. მასში მონაწილეობას იღებდნენ ანსამბლები მთელი საქართველოდან. აღნიშნულ ფესტივალში ტრადიციული გალობის კატეგორიაში მონაწილეობა მიიღო გელათის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის ანსამბლმა იადგარმა. ღონისძიება 3 ეტაპად ჩატარდა და საბოლოო გამარჯვებულებიც გამოვლინდა. Ღონისძიებას ქუთათელ გაენათელი მიტროპოლიტი იოანე, სხვა სასულიერო პირები და აკადემია სემინარიის პროფესორ მასწავლებლები ესწრებოდნენ. Anzor Erkomaishvilis sakhelobis khalkhuri simgheris ansambli martva regionebshi tsina saakhaltslo konsertebs martavs. Pirveli sagamo 24 dekembers sopel Varianis skolis sakonserto darbashi gaimarta. Aghnishnul ghonisdziebaze ansambma khalkhuri simgherebis nimushebi tsarmoadgina. 25 dekembers konserti Nikozisa da Tskhinvalis mitropolit Isaias rezidentsiashi shedga. 26 dekembers ki Karaletis sajaro skolashi. Aghsanishnavia rom khalkhuri simgherisa da tsekvis ansambli წინა საახალწლო კონცერტები საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში კულტურის სამინისტროს ხელშეწყობით იმართება. კონცერტებზე დასწრება თავისუფალია. დღეს ყველაფერი თბილისშია მოქცეული, მაინც აქტიურობა და ახლა საჭიროა რომ ჩვენ რაიონებში გავიდეთ და სიმღერაც ეს არის რაიონებიდან და სოფლიდან წამოსული. ამიტომ ანსამბლი მართვე დღეს ესტუმრა სოფელ ვარიანს გორის მუნიციპალიტეტში. შეხვდა ბავშვებს სკოლაში, საჯარო სკოლაში. Madluba baușebs da tkomo skolis administratsias imistvis rom ase magav kulturulat da profesionalur donezze sotvas tsarmochinda rogorc smenebi da chven shevtavot ets khovas tokutkhis simgherebi es proekti saministros khelshetsqobit tardeba goris municipalitets stumrobs anzor erkomaishvilis sakhalobis folkloris skola martve ansambli martve და მასპინძლობს ვარიანის სკოლა. Ძალიან სასიამოვნოა, ბავშვები ასეთ ხარისხიან, მაღალი დონის მუსიკას უსმენენ და სავარაუდოდ მომავალში თვითონაც გაუჩნდებათ სურვილი მსგავსი სიმღერის მოსმენის. Ეროვნული გალერეა ჯარჯი და ანტონ ბალანჩივაძეების გამოფენას მასპინძლობს. დანახული ხითთან ასე ჰქვია ექსპოზიციას, რომელზეც ჯარჯი ბალანჩივაძის 60-მდე ფერწერული ნამუშევარი და ანტონ ბალანჩივაძის მიერ ამ პროექტისთვის შექმნილი 40-ზე მეტი ტილო და ინსტალაცია წარმოდგენილი. ღონისძიების ფარგლებში ჯარჯი ბალანჩივაძის ფერწერული ნამუშევრების საიუბილეო ალბომის პრეზენტაციაც გაიმართა. აღსანიშნავია, რომ ხელოვანს 80 წელი შეუსრულდებოდა. ორენოვან ალბომზე იმუშავეს ჯარჯი ბალანჩივაძის ოჯახის წევრებმა, მისმა შვილმა მხატვარმა ანტონ ბალანჩივაძემ და მეუღლემ მუსიკოსმა ქეთევან ბალანჩივაძემ. წიგნის დიზაინის ავტორია ალექსანდრე ჩხაიძე. დაინტერესებული პირები გამოფენის დათვალიერებას 15 იანვრამდე შეძლებენ. აღნიშნული ექსპოზიციის ფარგლებში გამოფენილია ჯარჯი ბალანჩივაძის დაახლოებით 60 ფერწერული ტილო და ანტონ ბალანჩივაძის დაახლოებით 40 ტილო ნაშრომი. ასე უნდა ითქვას, რომ გამოფენის გახსნის ცერემონიაზე გამართა ჯარჯი ბალანჩივაძის საიუბილეო ალბომის პრეზენტაცია, რომელიც დააფინანსა სამინისტრო. ესეთი განწყობით შეიქმნა ეს ციკლი, რომ ძალიან რთული დრო არის. საერთოდ სამყაროში დღეს, ხო, რაღაც ცნობილი მოვლენების გამო და საერთოდ სოფლიო აირია რაღაც. და მგონია, რომ მხატვრის პროფესიიდან გამომდინარე დავიღერე ამოცანა, რა შეიძლება გააკეთოს მხატვარმა ისეთი, რაც ყველაზე უფრო კმედიტი იქნებოდა ამის საწინააღმდეგოდ, რომ კეთილი ნების ადამიანებისთვის, ვინც მშვიდობის მომხრეა, ვინც ეძებს რაღაცა გამოსავალს, სულიერი სიფხიზლისთვის რა შეიძლება იქნას გაკეთებული და ამიტომ ავირჩია ესეთი ციკლი, რომელიც ჩვენ კაცობრიობის ყველაზე ბევრი რელიგიური, ფილოსოფიური, სულიერი იმპულსების მატარებელი სიმბოლოების და ხატების და ნიშნების გამომხატველი იქნებოდა და ამის რაღაცა იმედი მაქვს, რომ ხალხს წინა საშობაოდ და საახალწლოდ
ცოტათი მიეხმარება რომ დააფიქროს რაღაც ნიშნულოვან რაღაცეებს. ჯარჯი ბალანჩევაძე იყო ხელოვანი ინტელექტუალი, თავისი დროის გამორჩეული ადამიანი, მის ირგვლივ დუღდა თბილისური ინტელექტუალური ცხოვრება, პროფესიონალი მუსიკოსი, კომპოზიტორი, შემსრულებელი და ამავე დროს საკმაოდ საინტერესო მხატვრული მემკვიდრეობა დატოვა მან. Თანხვედრა გარკვეული მისი და მისი შვილის ანტონის მხატვრულ ხედვაში, თუმცა ანტონი წარსდგა საკუთარი პერსონალური ძიებებით, ძალიან საინტერესო ფორმებით. Ექსპენის წარმოების პირველი მფრინავი ავტომობილის გამოსვლის სავარაუდო თარიღი და ფასი ცნობილია. ამის შესახებ გამოცემა Bloomberg იწერს. Startup Erout-ის დამფუძნებლის Xiao Deli-ს განცხადებით, Expen-ის ელექტრომობილის სერიული წარმოება შესაძლოა 2025 წელს დაიწყოს, მისი ღირებულება კი $140,000 იქნება. აღსანიშნავია, რომ Expen-ის პარტნიორი არის სწორედ კომპანია Erout-ი, რომელიც მფრინავ ავტომობილებზე 2013 წლიდან მუშაობს. Xiao Deli-ს განცხადებით, მათი გამოგონება დროის 90%-ს ჩვეულებრივ გზებზე გაატარებს. აფრენა კი მხოლოდ საცობების დროს იქნება შესაძლებელი. ავტომობილს 4 ელექტროძრავი და 8 პროპელერი ექნება.